სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის საკუთრების უფლების შესახებ კანონპროექტი დღეს პარლამენტში კიდევ ერთმა კომიტეტმა განიხილა. რეგიონული პოლიტიკის და თვითმმართველობის კომიტეტის წევრების კითხვები ძირითადად იმ უფლებებს ეხებოდა, რაც საქართველოს მოქალაქეებს და უცხო ელებს მიწის საკუთრების კუთხით განასხვავებს. განხილვის პროცესში კანონპროექტის შესაძლო ცვლილებებიც შევიდეს. კანონპროექტში დეტალებზე დავით ჯალაღონია საუბრებს. დავით, საღამომშვიდობის. საღამომშვიდობისა. დავიწყოთ დღევანდელი საკომიტეტო მოსმენის მთავარი გზავნილებით. მიწების უცხო ელებზე გასხვისების შესახებ კანონპროექტის ავტორმა დანელიამ ასეთი კითხვები მოისმინა. საპარლამენტო უმრავლესობის წევრი ემზარკვიციანი დაინტერესდა გამონაკლისი წესით უცხოელმა ინვესტორებმა მაქსიმუმ რა ფართობის სასოფლო-სამეურნეო მიწა შეიძლება დაისაკუთროს. მერაბ-ქვარაიამ კი დანელია ერთგვარ უხერხულობაზე მიანიშნა, რაც შესაძლოა იმ ჩანაწერმა შექმნას, რომლის თანახმად მემკვიდრეობით მიღებული მიწა უცხოელმა უნდა გაასხვისოს იმ შემთხვევაში, თუ არ დაამუშავებს. საქართველოს მოქალაქეებისთვის კი მსგავსი შეზღუდვა გათვალისწინებული არ არის. მოვისმინოთ კითხვა-პასუხები. კონსტიტუციაში არ შეიწერა ზღვარი. აი, რამდენი შეიძლება იყოს ეს გამონაკლისი შემთხვევა, მაგალითად, რომ აი 1000 ჰექტარი, 2000, 100, ანუ უსაზღვროდ შეიძლება გასხვისება? ჯერ არ გვაქვს ზუსტი ინფორმაცია ზოგადად რამდენია საერთოდ სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწა თავისი კატეგორიებიდან გამომდინარე, მისი ასე ვთქვათ, სხვადასხვა სპეციფიკიდან გამომდინარე, ამიტომ პირველ რიგში ჩვენ გვჭირდება რომ სააგენტომ შექმნას ერთიანი რეესტრი, მოაწესრიგოს მონაცემთა ბაზა აუცილებლად და ბალანსი აწარმოოს და შემდეგ შეგვიძლია ჩვენ ამ თემასთან დაკავშირებით გავხსნათ დიალოგი. სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთის მემკვიდრეობით მიღების შემთხვევაში უცხოელი ვალდებული იქნება უზრუნველყოს მისი სასოფლო-სამეურნეო დანიშნულებით გამოყენება. ვალდებულების შეუსრულებლობის შემთხვევაში მან 3 წლის ვადაში უნდა გაასხვისოს. აღნიშნული რეგულაცია არ არის საქართველოს მოქალაქეებთან მიმართებაში. ეს რაიმე უხერხულობას ხო არ შეგვიქმნის საერთაშორისო სამართლის აზრისით. მე ვფიქრობ, აქ თავარია თანმიმდევრულებები ვიყოთ, არ იყოს დისკრიმინაციული, მე მესმის რომ ეს ხშირი კითხვა არის ხოლმე ამ შემთხვევაში, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მაინც უპირატესობას ჩვენ მაინც ყოველთვის საქართველოს მოქალაქეს მივანიჭებთ, თავისთავად ცხადია, მათ უნდა შევქმნათ ჩვენ სტიმული, ხოლო თუ უცხო ქვეყნის მოქალაქეზეა საუბარი, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია შემოვიდეს უცხო ქვეყნის მოქალაქე, როგორც ინვესტორი. ჩვენ გვავიწყებთ ძალიან მნიშვნელოვანი და პრაქტიკული გამოსავალი ამ ყველაფრიდან, მათ შორის ეს არის იჯარა. რადგან ოთარ დანელია მიწის ბალანსის შედგენის აუცილებლობაზე საუბრობს, აქვე უნდა შევახსენოთ მაყურებელს, რომ 2013 წელს, როდესაც მიწების გასხვისებაზე მორატორიუმი გამოცხადდა, ხელისუფლების მიზანი სწორედ მიწის კადასტრის ერთიანი სისტემის შექმნა იყო, რაც ვერ მოხერხდა. დღევანდელი განხილვის მიღმა კი კანონპროექტის ავტორს ჩვენ დამატებით კითხვებით მივმართეთ, რადგან მან განხილვისას განაცხადა, რომ მემკვიდრეობით სასოფლო-სამეურნეო მიწა იმ უცხოელმა შეიძლება მიიღოს, რომელიც წარსულში საქართველოს მოქალაქე იყო. ამ კონტექსტში მას დაეზუსტებინა დეფინიცია, რაც დაახლოებით 1 კვირის წინ საქმე დილაში საუბრისას გააჟღერა, რომ მემკვიდრეობით მიწის მიღება მხოლოდ ეთნიკურად ქართულ უცხო ქვეყნის მოქალაქე შეიძლება. უცხო ქვეყნის მოქალაქე ფიზიკურ პირს არ ექნება სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის ყიდვის უფლება. უცხო ქვეყნის მოქალაქე, მაგრამ ქართველს, რომელსაც ჰქონდა უცხო ქვეყნის მოქალაქეობა, არის ქართველების შვილი და შეიძლება ამ კონკრეტული მომენტისთვის ჰქონდეს სხვა ქვეყნის მოქალაქეობა ტექნიკურად, ან ტექნიკურად არის ეს, იმიტომ რომ ის ქართველია, ხო? იყო საქართველოს მოქალაქე, არის ქართველების შვილი, შვილიშვილი და ასე შემდეგ. ესენი არიან, ვისაც ექნება მემკვიდრეობით სასოფლო-სამეურნეო მიწის საკუთრების უფლება. ეთნიკური რატო ამოწიეთ, ვერ ხვდები, რა შუაში ეთნიკური? საქართველოს მოქალაქე, მე მათ შორის ვთქვი, ძალიან ბევრი ჩამოვაყალიბე და მაინც და მაინც ამ ეთნიკურზე წავიდა, ესე ვთქვათ, დიდი ხალისი და მაინტერესებს ქართველი თქვენთვის ვინ არის? საქართველოს მოქალაქე. საქართველოს მოქალაქეებზე ვსაუბრობთ. ოსია, ის აფხაზია, მეგრელია თუ კახელი არ აქვს არანაირი მნიშვნელობა. ამ პასუხის შემდეგ ჩვენ დაზუსტებისთვის ოთარ დანელიას ვკითხეთ, შეიძლება თუ არა მემკვიდრედ კანონმა განიხილოს საქართველოს ასევე ყოფილი მოქალაქე, მხოლოდ მაგალითად ბრიტანელი ან სხვა ეროვნების წარმომადგენელი. მოვისმინოთ პასუხი. სტანდარტულად საქართველოს კანონმდებლობით გათვალისწინებს, თუ აქვს საქართველოს მოქალაქეობა, ის არის საქართველოს მოქალაქე. თუ საქართველოს მოქალაქეობა აქვს, ის საქართველოს მოქალაქეა. ის არის ქართველი.
მემკვიდრეობის საკითხებზე გამოთქმული შენიშვნები დარჩება თუ არა ამ ფორმით, ამას კანონპროექტის გადამუშავებულ ვერსიაში ვნახავთ. წარმოდგენილ დოკუმენტს კი საქართველოს მოქალაქეებისთვის მთელი რიგი უპირატესობების გათვალისწინების საპარლამენტო ოპოზიციამ მხარს არ დაუჭერს. რომან გოცირიძე ამბობს, რომ მთავრობის დისკრეცია თავად გადაწყვიტოს, რომელი უცხოელი იურიდიული პირი რა სახის საინვესტიციო წინადადების წარმოდგენის შემთხვევაში შეიძენს ქართულ მიწას, ინვესტორის საქმიანობის დასაგეგმად სრულიად გაურკვეველ ფონს ქმნის. ბიუროკრატიული ორგანო და ათასობით და შესაძლებელია 10,000-ობით გარიგება და დრო გვაჩვენებს ამდენი იქნება, უნდა მოხდეს წინასწარ ვიღაც ჩინოვნიკთან შეთანხმებით, რომელიც სადღაც იჯდება კანცელარიაში და ბიუროკრატმა უნდა არკვიოს ინვესტორმა სად იყიდოს მიწა, სად გამსხვილდეს, ან სად გაყიდოს და ასე შემდეგ. მთლიანობაში ეს იმას ნიშნავს, რომ საქართველოს სოფლის მეურნეობა დარჩება დაქუცმაცებული მიწებით, ვერ მოხდება მისი გამსხვილება. მიწებს მოედება, ასე ვთქვათ, ჯაგი და ეკალი. საინვესტიციო პროექტების მთავრობის მიერ ინდივიდუალურად შეფასების მიზანშეწონილობაზე ჩვენ დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარეს ვკითხეთ აზრი, რომან კაკულია მიიჩნევს, რომ შესაძლოა ეს იდეალური გადაწყვეტილება სულაც არ არის, თუმცა ამ ეტაპზე სხვა გამოსავალი ვერ მოიძებნა. მაგრამ ეს ინსტიტუციები რომელი არ მივიღოთ საერთოდ ეს კომიტეტზე, ან შეგვიძლია ამ დათქვით მივიღოთ, რომ ეს არ არის გადაწყვეტილება, რომლის შემთხვევაშიც ჩვენ არ შეიძლება რომ დადგეს რაღაც პრეცედენტები, რომელიც არ იქნება სახარბიელო ერთი შეხედვით, მაგრამ ამ ეტაპზე სხვა გზა კომიტეტმა ვერ დაინახა მით მომზადა და მეც ხარი დაუჭერე. ახლა ჩვენ ასე ოქროს ასწორზე თუ ავწოდეთ ყველა გადაწყვეტილებას, სამწუხაროდ ამით გზად არ ვართ. რაც შეეხება უფრო ფართო სურათს, რომან კაკულია ფიქრობს, რომ მსგავსი საკითხები, რომელიც მხოლოდ ეკონომიკურ მდგენელს არ შეიცავს და განსაკუთრებული საზოგადოებრივი ინტერესის საგანია, უმჯობესია თუ პლებისციტის წესით გადაწყდება, რაც ფარული კენჭის წყლით სახალხო გამოკითხვას გულისხმობს, თუმცა აქვე ამბობს, რომ ეს ინიციატივა ამ შემთხვევაში უკვე დაგვიანებულია. მე რომ მკითხოს ადამიანო, ეს საერთოდ პლებისციტის საშუალებით უნდა წყდებოდეს ასეთი ტიპის საკითხები. საზოგადოებას უნდა აეხსნას, რასთან გვაქვს საქმე და მან უნდა გადაწყვიტოს, თუ მე უმცირესობაში ვარ ჩემი ხედვით, წავალ სახლში და დავჯდები და გავაგზავნებ ცხოვრებას. ელექტრონული გამოკითხვის მეთოდოლოგია რამოდენიმე წელიწადში ჩემი აზრით დაიხვეწება. ისე რომ ჩვენ ასეთ ტიპის გადაწყვეტილებებზე ზოგადად მოსახლეობის გამოკითხულება ზუსტად უნდა ვიცოდეთ, ზუსტად უნდა აუხსნათ მათ რასთან გვაქვს საქმე. საერთო ჯამში კი პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარე მიიჩნევს, რომ შესაძლოა ჩვენ ფილოსოფიურ წიაღსვლადაც მოგვეჩვენოს, მაგრამ მიწა ქართველებისთვის მხოლოდ ეკონომიკური აქტივი არ არის და აქ ჩვენი კულტურული ფაქტორების სუბიექტური დამოკიდებულებების გასათვალისწინებელია. მიწის კანონისადმი დამოკიდებულება, ეს არის ჩვენი კულტურული სხეულის ალერგია იმ ეკონომიკურ მოდელზე, რომელიც შემოთავაზებულია და ასეთ ალერგიას თუ ხშირად მიცემ, შენი სხეული თავისთავად ცხადია, რომ მე საბოლოო მიზნამდე ვერ მივალთ. ამიტომ პრობლემები აქ სხვა არის. ეკონომიკურმა ტრანსფორმაციამ არ უნდა იძალადოს კულტურულ ტრანსფორმაციაზე. ჩვენ კულტურის სამინისტრო კი არ უნდა გაგვეუქმებია. აუცილებლად უნდა გაგვეძლიერებინა, სწორედ იმიტომ, რომ მიწასთან დაკავშირებულ და სხვა მნიშვნელოვან საკითხებზე საზოგადოება მომზადებული იყოს საით მივდივარ. ჩვენ ხა კულტურის სამინისტროს მიზანი ის კი არ არის, ხა ლედი გაგა ჩამოვიდეს თუ სოღიშვილების სადმე უნდა წავიდეს აქედან. მან სწორედ იმ ღირებულებითი დეფიციტის და ღირებულებითი აღრევის საფუძველი უნდა განიხილოს და საზოგადოება შესთავაზოს საით მივდივარ. ასეთია დეპუტატების მოსაზრებები წარმოდგენილ რეგულაციებზე. ერთი რამ ცნობილია, რომ კანონპროექტის გადამუშავებულ ვერსიაში ალბათ აღარ იქნება ჩანაწერი, რომლის თანახმად საქართველოს კანონმდებლობით განსაზღვრულმა ფინანსურმა ინსტიტუტმა მიწაზე საკუთრების უფლების წარმოშობიდან 2 წლის ვადაში ეს ეროვნული აქტივი უნდა გაასხვისოს. მადლობა დათო ჯალაღონიას.